პირველად ღიაკუთხიანი გლაუკომა არის ქრონიკული პროგრესირებადი შეუქცევადი დაავადება, რომლის დროსაც ვითარდება პოტენციურად სიბრმავე, რადგან ხდება მხედველობის ნერვის დისკოს და ბადურას ბოჭკოვანი შრის განლევა და შესაბამისად ვითარდება დეფექტები მხედველობის ველში. გლაუკომის განვითარების რისკ ფაქტორებს მიეკუთვნება პირველ რიგში ხანდაზმული ასაკი, 40 წლის ზემოთ პაციენტები არიან რისკის ჯგუფის ქვეშ, არის ასევე მიოპია, რასა, ეთნიკური წარმომავლობა, ფერადკანიან მოსახლეობას მეტად ახასიათებს და პირველ რიგში ოჯახური ისტორია, როდესაც პირველი რიგის ნათესავებს აღენიშნება დანამდეში გლაუკომის არსებობა. გლაუკომისში წარმოდგენილია თანამედროვე ყველა მეთოდი ქირურგიის და ლაზერული მკურნალობის, კერძოდ ოპერაციები შლემის აღზე, ოპერაციები წინასაკანში, ოპერაციები, რომელიც დაკავშირებული სარეგენერაციო სისტემის გადანერგვით და ასე შემდეგ. როგორც დღეს მოწოდებულია ევროპის მეხუთე გაიდლაინებით, მთელი მოცულობით ჩვენ ამას ვასრულებთ ჩვენ გლაუკომის ცენტრში, როგორც დიაგნოსტიკა, ისე ქირურგიულ მკურნალობას. დღესდღეობით მსოფლიოში 76 მილიონი ადამიანია დაავადებული გლაუკომით. 2040 წლისთვის არის ვარაუდი, რომ ეს რიცხვი მიაღწევს 112 მილიონს. მნიშვნელოვანია ასევე გლაუკომით გამოწვეული სიბრმავე ინვალიდობის განვითარებაში და მხედველობით გამოწვეული ინვალიდობა არის მეხუთე ადგილს. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია გლაუკომის ადრეული დიაგნოსტიკა, მანამ სანამ განვითარდება ატროფიული პროცესები მხედველობის ნერვში და ბადურის ნერვულ ბოჭკოთა შრეში. ადრეულ დიაგნოსტიკასთან ერთად უმნიშვნელოვანესია სკრინინგული მიდგომა. მსოფლიოში, მაგალითად ევროპის ქვეყნებში, დღესდღეობით 50%-მდე ადამიანი არის არადიაგნოსტირებული. ეს არის პრობლემა ყველგან, ყველა ქვეყანაში და ჩვენი გლაუკომის ცენტრი ცდილობს წვლილი შევიტანოთ გლაუკომის ადრეულ დიაგნოსტიკაში სკრინინგული შემოწმებით პენსიონერების, განსაკუთრებით ხანდაზმული ასაკის პირების, რადგან მოხდეს თვალშიდაწნევის მაჩვენებლების შეფასება და დროული გამოვლენა. თუმცა ნორმალურ წლევიანი გლაუკომის შემთხვევაში მხოლოდ თვალშიდაწნევის შეფასება არ არის საკმარისი და მნიშვნელოვანია ასევე სხვა კვლევების ჩატარება. New Hospitals-ის გლაუკომის ცენტრში დიდი მნიშვნელობა ენიჭება თითოეული პაციენტის მიმართ ინდივიდუალურ მიდგომას. ექიმის ემპათია არის უმთავრესი გლაუკომიანი პაციენტის მკურნალობის მართვაში, რადგან სწორედ გლაუკომის სწორი მკურნალობის მიზანი არის გლაუკომატოზური პროცესის პროგრესირების შენელება, პაციენტის მხედველობითი ფუნქციების და სიცოცხლის ხარისხის შენარჩუნება. ეს განიმარტება ტერმინით adherency, ანუ კომპლაენტობა, ეს არის ურთიერთთანამშრომლობა ექიმსა და პაციენტს შორის.